ბავშვები 402 ოთახიდან მერკური რეტროგრადში ვერ გაარტყა, ვერ გაარტყა. იქ შენ გონია ეგრე, მე თუ მკითხო ჩემი თამაში მოგებულია. კი, როგორ არა? ჩეჩინაში რომ ბავშვია, ისიც კი შენზე უკეთესად თამაშობს. Kirchenia tsakhvde araperi gamogdis. Qmerto ramchirs damimizna davumizne? Davumizne ara. Aseti ramjer ar momsulia. Gundi sauketse motamashevan. Me 4 nomrat amitomat damnishnes. Etqoba sva gunchi sheshalat. Როგორც მივხვდი, როცა პასუხი არ იცით, ტესტში დასმულ კითხვებს ყოველთვის დადებით პასუხს მიუწერ ხოლმე. მათემატიკის მაგალითებში იგივე ხერხი არ გამოგადგება. კოჩე პოლი. გმადლობთ, მის გრეის. ძალიან ადვილი იყო, ჩემს გარდა კიდე ვინმე მიიღო 100 გულა? დარწმუნებული ვარ, მე მივიღე. ბეისბოლში საშუალო ანგარიშს 10 წილადებით იანგარიშებენ და ეს საგანი კარგად მესმის. მაგრამ ხოლად დაბალია წილადებით. Gor, me quella kitqo story pasuxi gaveci. Cina gvarze ki, magram ukana gvarze shekitqobi ikatsetsera. Tkuenkan ar gamigonia rom shekitqobi meore gvarze tsetsera. Artme, ukana gvarze moce mu shekitqobs imitomas ver gaveci pasuxi. Shen ver cina gvarze da tseril shekitqobs gaeci pasuxi Jesse. Otkhmis te trameti kula, ptsinvali namushevaria Fredi. Gmadlobt mis greps, sheleba toaletshi gavide? Shesulebande ver moitme. Vera! Kargi tsadi. Ეს უსამართლობა. ამ კვირაში ფურცლების დამტარებელი მე ვარ, შენ კი თენარეების ზედამხედველი ხარ. ახლა ვე მომეცი. ფრედი, უფრო ჩქარა უნდა იარო თუ გინდა რომ ტუალეტამდე მოასწრო. ეს შადრევნის ბრალი იყო. როგორ არა შადრევნის ბრალი იქნებოდა? ჯერი ხო და ბეისბოლში წავაკე, მე მათემატიკაში 67 ქულა მივიღე. რაც არ უნდა გავაკე, თუ არაფერში მიმართლებს. კიდე კარტივით აღშოთ. რა აზრი აქვს, სულ გიგებ. დღეს იქნებ ვერ მომიგო. ამას ვერ დავიჯერებ. მე დავიჯერებ. შენ რა მიგებ? როგორ მოხდა რომ მიგებ? კარტები მთელ სიატაკზეა მიმოფანტული, ხელში ისე გეჭირა რომ ყველა კარც ხედავდი, ტუალეტში რომ გახვედი მოგებული ჩიფსები მოკპარე და მაინც ვაგებ. ერთი ხელი ჯინი ვითამაშოთ. დაუჯერებელია. ასეთი უიღბლო არასოდეს ყოფილა. უიღბლობა არაფერ შუაშია, თამაში ან გამოგდეს ან არა. აღლამბებში მოვისმინე რომ ბაითი ბოის ფირმის საცრები წყალგომტარი არ ყოფილა, განსაკუთრებით ათიზომა. შენი საცრების ეთიკეტი მაჩვენე? Moti yok. Moti ya gaçırdın u garbi xar. Çemi saqvareli parmazanis badrijani şemxta. Rasa şineleba iqo. Çemi tvil badi argi da xat. გვერდაჯდები, აქეთან ტუალეტამდე დიდი მანძილია. მილიონჯერ მაინც გითხარი, შატრევნის ბრალი იყო მეთქი. ხო, ხო, აბარა. არა, არა, ეს ის არ არის, რა თქვენ გონიათ, კოკა-კოლა გადამასხა. Утхари нил.
Vem goni koshob se bich mochune me vits da etkha. Smitsat mokmet asurelta da babilonelta civilizatsiebi khonatesvisas astrologias mimartavden kholme varsplovebs adevnebden tvals rata mosavali droulad da sakmarisa daeghot matirtsmenit uigbloba planetebis arasasurvel ganlagebastan iqo dakavshirebuli aha ay akadis astrologia tertelikom აქტერია რომ ჩემი უიღბლობა მერკურის ახლადა მდებარეობას უკავშირდება. ყველაფერი რასაც ამ პერიოდში გააკეთებ მარცხით დასრულდება. კიდევ ვითამაშოთ კარტი. ნამდვილ ფუზე ვითამაშოთ. უიღბლობა თან დაგდევს. აი თურმე რატომ შევჭამე მარტას თმის ბადე, ეს უნდა ამოვბეჭდო. შეუძლებელია. აქტერია რომ მერკური კომუნიკაციის ღმერთია და ახლა ის იმალება. შაში. ახლა მესმის რატომ ვერ გავიგე მის კრეიფსის ნათქვამი რომ ტესტი ფურცლის მეორე გვერდზეც გრძელდებოდა. მერკური რეტროგრადის პოზიციაშია და იმიტომ. თუ არ გინდა ფუზე ნუ ვითამაშოთ. შესახალ ველოსიპედზე ვითამაშოთ. პლანეტის უკუქცევის პერიოდში ერიდეთ ცვლილებებს. მივხვდი ბეისბოლზე მეოთხე ნომრით პირველად გამოვდიოდი. ნამდვილად დიდი ცვლილება იყო, ამიტომაც ჩავფლავდი. კიდე კალათში ბურთები ვისროლოდ. მოგებული წაგებულს მთელი თვის განმავლობაში კინოში ატარებს. გაგიჟდი? ვერ გაიგი აქ რა წერია. მერკური რეტროგრადის პოზიციაშია. ხუჩაბათი 3:15 წუთამდე თავიც არ უნდა წამოვხო. იცი ფედი, წყლის არწყავით რომ გესერგებლა, ყველაფერს უფრო სწრაფად მოაგვარებდი. გარეთ გასასვლელი და სათამაშო დროს დაგრჩებოდა. არა, წყალი მილში რომ გროვდება, დიდი ნაკადით მოდის და შეფები პირდაპირ. Are rea tkma unda, magram tu ginde chems kabinetshi shemoiare. Didi bichebistvisats maks sapenebi. Oda pekhlas meze patara sarkaebi unda davimagrot. Mikhdi rato, vera. Uf. Hey, kushatsia. Ha? ასეც ვიცოდი. შემახსენე რომ ჩემთან სახლში დასარჩენად აღარ დაგყვეთო ხოლმე. მიხარია რომ თემა წაკითხული წიგნის შესახებ ყველამ დაასრულა. მის კრეიმს პერომელი ჩაგაბაროთ ინგლისურ ენაზე დაწერილი თემა თუ ლიტვურ ენაზე? ინგლისური მირჩევნია. კეთილი. აკედა რომელი გირჩევნიათ ფერადი ილუსტრაციებით რომ აგაწყობილი თუ თოჯინებით? ესეც გამოდგება. ნიცი, შენი თემა სად არის? ო, ჩანთაში მაქვს, მაგრამ ჯერ ვერ ჩაგაბარებთ. მიზეზი რა არის? მერკური. ამიხსენე თუ შეიძლება. აი აქ წერია ყველაფერი. ასტროლოგიურად მიახლა პლანეტების ისეთ განლაგებაში ვიმყოფები 3:15 წუთამდე ნაწერს ვერ ჩაგაბარებთ. ხედავთ? მოდი ესე მოივისეთ. შენ მე ნაწერი ჩამაბარე და მე 3:15 წუთამდე არ შევაფასებ. თანახმა ვარ. პლანეტები კმაყოფილი დარჩებიან. გმადლობთ მის კრეივს. კარგი ბავშვებო, მათემატიკის დრო დადგა, ამოალაგეთ კალკულატორები. ნელსი, რამე პრობლემაა?
Mercuri retrogradis poziția șia. Es homu cu mitxari. Ce mi calculatori catehilia da varscola bimir ce vin în perioada ce reperi arșeva că tu anșe vidzino. Gasegebia. Magalite bisamuxn agar momițevs xo? Mugițevs xo ndvel modurat. Gasegebia? Ce sună bis drua? Pursulebi ce am abaret? Vises hotati, bivumat ot sami, kavam ravlo chvitze, tskhras chamovidant, arar vas. Saxto na tikhto nashi, chemi metqvele iknebi? Ratkmaunda, ogon chesav targat ve vitamasheb. Men nesis vekitkhebi. Me? Sheni metqvele? Usatuot. Mere sheni planetebi rasitqian. Ho, martla. Ხეს პარტნიორებთან არ გამიმართლებს და შეიძლება კატასტროფით დამთავრდეს. კარგი, მაშინ თილის ვთხოვ. არა, მოვდივარ. მოდი, იცი რა ვქნათ. ერთმანეთ მეტყველებს ნუ დავუძახებთ. ვითომ უბრალოდ ორი ადამიანი ვართ, რომლებიც შემთხვევით ერთი საქტუნაოთი ერთსა და იმავე დროს დახტიან, კარგი? არა, არ მინდა, ჩემს გამო შესწმენას უღალატო, ჰეი. თილი, არ წახვიდე, დაიცადე, გამომივაი ნახავ. უბრალოდ გრძელი საქტუნაო უნდა შევარჩიო. Ovo și într-o istu și ești mercurs mai zgada ce mi, dar mi-s limonațați. Miss Graves, tkvens klasim cine să mi-ți zvăr ce mi-ți misa ceva drăzăr gama mi lapt? Guni, gen tkveni cine ar ce mi-ți zvăre tu să zbolom de. Martali khart narchevebi informatsiova zalya datvirtuli iqo, magram zalya sajiros. Ramdejer gamigia rogor uqart bavshebs avianti shinavrid megobrebi da mere rogor chebian utitot. Me tkven dampirdit rom Martali magram es zalya mishlovani informatsia iqo da is razedats akhla unda vimjelo iseti mishlovani rom ar iqos ar shegatsukhebdit. Shardis bushtis problema di khrat gamtkvin ese igia moshes asertkhilo araperia. Მოკლევები უჩვენებს რომ ბევრ ბავშვს აქვს საკუთარ ორგანიზმში ამ პატარა რეზერვუარის გაკონტროლების პრობლემა. მე არა მაქვს პრობლემა. ბევრი ბავშვი უარყოფს ასეთი პრობლემა რომ აქვს, მაგრამ დამეჯერეთ, თუ აღიერებს ამაში სამარცხვინო არაფერია. ჩემს კაბინეტში ერთი ჯადოსნური ჩანთადებს, რომელშიც ასეთი ბავშვები საჭირო რამე დახება და როცა დაგჭირდებათ, შეგიძლიათ შემოიაროთ. შენთვისაც მაქვს შემონახული და გახსოვდეს. Zahamă și uite șef de care am dărit pe nebi. Tu și aici le bazat bătă, nu trebuie mergi pe de mua și urede, dar este spus mua îmzatăt. Miss Graves, cum gac soft? Mercuri, cer că te-ai dat malulia. Ise? Tia, te-ai să-mi scut, mă tutam de test verdavțer. Și-am trăvrut, este gadavdo? Მეკერ ამას მერკური ითხოვს, ის კი კომუნიკაციის ღმერთია და უიმისოდ ვერც ერთ კითხვას ვერ გავიგებ. 3-15 წუთიდან კი უკვე ყველაფერი დიგზე იქნება. შენ ამას ძალიან სერიოზულად უდგები, ასე არა? უძველესი ცივილიზაცია მერკურის იგნორირებას ცდილობდა და შედეგმაც არ დააყოვნა. ბაბილონელები აღარ არსებობენ, არ მინდა მათი შეცდომა გავიმეორო. კარგი, შენთვის გამონაკლის დავუშვებ. ვერც მე დავწერ ეს, ვერ დავწერ. Ai nesi ratomas ver dațers, meci mito ver dațer. Ketili, visas testis dațera ar umet nu dațers, ogon tamashi nuls miigebs. Momenti testis purtseli. Nesi raitsis nu da ucherebt. Me gagaps tkhilets da. Irgul komunikatsia mtlianad moshlilia. Შენ როგორ ჩანს ამას ძალიან განიცდი. რადგან ამაში ასე ღრმად ხარ დარწმუნებული, მე შენს გადარწმუნებას არ დავიწყებ და გეტყვი რომ ტესტის წერა შეგიძლია 3-15 წუთზე დაიწყო. მერკური და მე ორივე მადლობას გიხდით მის გრეიპს. ორი 2008 წლის 12 მაისი ხუთშაბათი საუკეთესო დღე ყოფილა მეგობრის შესაძენად და ღუმლის საყიდლად. Miss Graves, თქვენთვის და თქვენი მოსწავლეებისთვის კარგი ახალი ამბავი მაქვს. ძალიან კარგი. რა ახალი ამბავი გაქვთ მის ტებას? ჩვენ სკოლას დღევანდელი ბეისბოლის მატჩზე დასასრებად უფასო ბილეთები გადასცეს. მე თქვენი კლასი ამოვარჩიე, რადგან ისინი სკოლაში ყველაზე ჭკვიან მოსწავლეებად მიმაჩნია. რადგან ასე მიგაჩნიათ?
დღეს ჩვენ ბეისბოლზე მივდივართ. Baseball-ი მაგარია, მიყვარს baseball-ი. ავტობუსი ჩვენს წასაყვანა სკოლასთან 3:10 წუთზე მოვა. რაო? მე ხომ 3:15 წუთზე ტესტი უნდა ვწერო. ესე იგი baseball-ზე ვერ წავალ? აქ რაღაც შეცდომა, იქნებ რაღაც არასწორად წავიკითხე. აჰა, სწორედ ასია, ეტყობა კალკულაცია დედამიწის აღმოსავლეთ ნახევარსფეროს გათვლებზე ააგეს. მის გრეივს ახლა აღმოაჩინე, რომ საერთაშორისო ჟამთაღრიც არ გავითვალისწინე და გამოანგარიშებაში შეცდომა დავუშვით. მერკური უკუქცევას დაახლოებით ლანჩის დროს შეწყვეტს. თუ შეიძლება ტესტ ლანჩის დროს დავწერ და თამაშზე მეც წამოვალ რა. თანახმა ვარ. თუ სუზის 36 ნამცხვარი აქვს და ჰყავს 4 მეგობარი, რამდენ ნამცხვარს მისცემს თითოეულ მეგობარს? თუ კი თავისთვის 6 წელს დაიტოვებს. Vai, pancari agara maks. Oh, ara, ra uiqbloba. Pancarits gamitqda. Akhla kalamits. Es sul merkuriso inebia. Kto merkur damekhmare. Mets minda beisbolze tsasla. Morchi? ჯერ კიდევ მუშაობ. ხომ მე სამართლიანი არ იქნება სხვებთან შედარებით მეტი დრო რომ დაგეთმა, მხოლოდ პირველის ნახევრამდე გაძლევ დროს. ა, 6 წერია თუ 8? ჰა? კარგი, გაიმარჯვე, აქედან მივდივარ. მორჩი? არც დამიწყია, მერკური ტვინს მიბნევს, ისევ 3:15 წუთზე დავწერ. თამარს გააცდე? კაცმა ჩემი ფანქარი გატეხა. რა თქმა უნდა, იმას გავაკეთებ, რაც მას სურს. გამარჯობა, ქვეშაქსია. აი, ხეკვეჭებსია, უკეთრად მედი ბაბათი. ტუალეტში მედიხარ? ჯობია იჩქარო. ტუალეტში მედიხარ? ჯობია იჩქარო. ეს ონკანის ბრალი იყო, ხომ დაინახე? გიდავინახე, მაგრამ აბა ქვეშაქსიებს წინ დაუჯერებს. ახლა შენი ჯერია. ნახოთ ერთი როგორ მოგეწონება. შემხედეთ ერთი, როგორ ფიქრობთ, ტუალეტამდე ვერ მივასწარი? ოკანის ხებებმა დაგასულეს არა? ჰო. ამ ბავშვებს ნამდვილად გაუმართლათ. დღეს არა მარტო სადღესასწაულო მატჩია, თურმე სამახსოვროდ ხელმოწერებიან ჩიქებსაც არიგებენ. როგორ დარვიცი ამ ჩიქებს საყვარელ მოთამაშეებთან სურათის გადაღებამდე ურიგებენ თუ გადაღების მერე. გზაზე მიმიწის ერთი კაცი, რათა ერთი მაშრამდენი ორი. ერთი წუთით და ეს ჩემი ცოდვით სავსე მერკური თავისი სამალავიდან გამოვა. გზაზე მიდის 4 კაცი, რათა 4. მედი არ გინდა. როგორ წვიმს? სადაგლობა, სამართლობა. ვერაფერი ვერ გავიგე. შენ დაგიჯერეს, რომ უნკალმა დაგასულა, მე კი არა. რა სიზავ ქეშაფსიაო? ან გაიგებ, ან ვერა. მიუხდი! მიუხდი როგორ არა? პარემ პირდაპირ ზურგზე მიიხატე სამიზნე. Skindley!
Martali khan, an gaige ban vera. Fox Kids.